გამარჯობა. მე გიორგი ვარ დათუქიშვილი და თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს თუ როგორ შევქმნათ დინამიური ცხრილი ანუ pivot table და როგორ გავაკეთოთ ისე რომ pivot table-ში კონკრეტული მიმდევრობის მიხედვით დავალაგოთ ჩვენთვის სასურველი ჯგუფი. ამისათვის გავაკეთოთ პირველ რიგში pivot-ი, მაგალითად მივცეთ pivot table, მივცეთ OK და მოდით დავაკვირდეთ რომ რეგიონების მიხედვით პირობითად შეგვიძლია ავირჩიოთ მაგალითად დეპოზიტების ჯამური რაოდენობა და ეს კონკრეტული კი ჩავშალოთ მაგალითად პროფესიების მიხედვით. თუ ავირჩევთ პროფესიებს და ჩავაგდებთ მას კოლონაში, დავინახავთ რომ პირველი სტრიქონი იქნება სწორედ პროფესიების დასახელება. ესენი გახლავთ არქიტექტურა, ბიზნესი, data science, დოქტორი და ასე შემდეგ. მაგრამ გასათვალისწინებელია რომ ეს ამ მიმდევრობა თავისი დაალაგა ანბანის მიხედვით იგივე მოხდებოდა თუ მას მარცხენა ქვედა კუთხეში ჩამოვაგდებდით, ხო? და აქედან გამომდინარე ჩვენ ახლა ვადგებით სწორედ იმ საკითხს, როდესაც გვინდა რომ ის გადავალაგოთ იმ მიმდევრობით, რა მიმდევრობა ჩვენ გვინდა. ამ შემთხვევაში შეუძლებელია მარტივად რო ვთქვათ, და აი აქ ავდგეთ და მივცეთ sort Z to A. კი ბატონო, უკუღმა გადალაგდა, sort A to Z გადალაგდა ისე როგორც ანბანის მიხედვით იქნებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში გვინდა more sort option-ი. More sort option-ში ჩვენ უკვე ვხედავთ რომ გადალაგება ხდება პროფესიების მიხედვით, ცხადია, ან ზდადობით, ან კლებადობით. თუმცა ჩვენ ასევე შეგვიძლია მენუალი გავაკეთოთ, ანუ ხელით მივცეთ დავუშვათ OK და ამ შემთხვევაში კონკრეტული აი ეს ჯგუფი მოვკიდოთ ხელი და ჩამოვწიოთ მაგალითად ქვემოთ. ამ შემთხვევაში დააკვირდით არქიტექტურა, data science და ბიზნესი გადალაგდა. მაგრამ შეიძლება სია იყოს ძალიან დიდი და ესე ხელით გადალაგება გადმოაგება არ იყოს ჩვენთვის საინტერესო. ამიტომ ასევე გვაქვს more option-ში კიდევ ერთი ბრძანება more option-ი, სადაც უკვე ვირჩევთ სორტირებას და კონკრეტული custom list მიხედვით. Custom list-ი კი ჩვენით უნდა შევქმნათ. მის შესაქმნელად აუცილებლად შევდივართ file menu-ში, შემდეგ option-ი, შემდეგ advanced და ბოლოს აქ პოულობთ custom list-ი. და აი როგორც ხედავთ custom list-ი შეიქმნა, უნდა გაითვალისწინოთ რომ ეს თქვენს კომპიუტერში იდგება. აქ შეგიძლიათ გააკეთოთ ჩამონათვალი, მაგალითად პირველი იყოს ყოველთვის დოქტორის შემდეგი, მაგალითად შეიძლება ეს იყოს ბიზნესმენი. შემდეგ შეიძლება ეს იყოს ინჟინერი. და დანარჩენი უკვე როგორც მოუწევს. მივცეთ OK. დავხუროთ ესეც. მოდით ახლა ვნახოთ more sort option-ი. ავირჩიოთ დაალაგება მიმდევრობის მიხედვით. აქ ხედავთ რომ გვჭირდება more option-ი. შემდეგ აი აქ უკვე უნდა შევარჩიოთ ჩვენ რომელი მიმდევრობაც გვჭირდება ის კონკრეტული. მივცეთ OK, OK და აი როგორც ხედავთ გადალაგდა კიდეც იმ მიმდევრობით ზუსტად რომელი მიმდევრობაც ჩვენ გვჭირდებოდა. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწოროთ ჩვენი არხი. ხო, აქვე, აი მაგალითად, პროფესიებს რომ გადააგდებთ იქით და თუნდაც მერითელ სტატუსს ჩამოვაგდებთ ქვემოთ. აბატონო, აქაც უკვე დაალაგებულია იმ მიმდევრობით, რა მიმდევრობაც თქვენით აირჩიეთ. მადლობა ყურადღებისათვის. დროებით.